გოჩა კურდღელია ჯიპის სამსახური, ეს არის სერვის ცენტრი კოლეგებო. და რატომ? ჩვენ ესე იგი 2018 წელს გაზაფხულის თვე აქ ვიყავით, როდესაც წარმოდგენილი იყო სამსახურის უფროსი და წარმოდგენილი იყო თავისი მოადგილე. ჩვენ მქონდა ახლა არ დავბრუნდები საკითხებზე, რომ როგორ მიმდინარეობს ეფექტურად მუშაობა ამ სამსახურის, თუ გინდის გადავსებული ურნები და მოუცელავი ბალახები, ამაზე არ შეგაყვანებთ. კონკრეტულად ჩვენ მქონდა საუბარი იმ ხელშეკრულებებზე, რომელიც იყო იჯარით ტექნიკის, ასე რომ ვთქვათ, იჯარაზე. 22000 ლარი, რომელიც ყოველთვიურად მიემართებოდა არამიზნობრივად, ამაზე მქონდა საუბარი და მათ განაცხადეს ასეთი რამ: ჩვენ, ესე იგი, ახალი მოსულები ვართ და მოუმზადებელი ვიყავით, მე მგონი თქვენს არ ვამბობთ, დამეესწრებოდი მოწმები ყველანი, ახალი მოსულები ვართ და მომავალი წლიდან ჩვენ აუცილებლად შევიძენთ ტექნიკას, რომელიც წააგება ქალაქს. 250,000 ლარი არამიზნობრივი ხარჯო პირდაპირ გეუბნებით. წლის ბოლოს, ესე იგი დეკემბრის თვეში მაგ ინფორმაცია 60,000 ლარი ამ სამსახურს დარჩა ეკონომია, რომელსაც მას მიუთითეს, რომ ეყიდა ტექნიკა, მაგრამ მიზან მიმართულად და შეგნებულად არ იყიდა, არ შეიძინა ტექნიკა, იქიდან გამომდინარე, რომ ხელშეკრულებები, რომელიც გაფორმებული არის თავის ახლობლებთან, თავის, ასე რომ ვთქვათ, ოჯახის გარემოცვასთან და პირდაპირ ხდება თანხის გათეთრება. ამიტომ ძალიან თხოვთ საგრებულოს წევრებო, რომ ხედა უკვე სხვანაირი მეტყვი გზა არსებობს, ბატონ ბექას მინდა თხოვნით მიმართო, შეიქმნას კომისია საფინანსო სამსახურთან ერთად, სულ და გული ჩავერთვები ამ კომისიაში და ვისაც სურვილი ექნება და ძალიან ხო შევისწავლოთ იქ არსებული სიტუაციები. 150,000 ლარი უკვე გაცემულია, ესე იგი ჯარის სახით, როდესაც ვიყიდი და ხუთ, ასე რომ ვთქვათ, ერთეულ ტექნიკას და ხუთი არა, არცეთი არ არის ნაკეთი. ძალიან ხუთ მითხარეს, რატო ხდება ეს და თუ ხარ ბატონო ირაკლი ამაში, ასე რომ ვთქვათ, ჩაგედურდა თუ აქცენტურაქდებას აი ამ საკითხს. შეგვიძლია ერთხელ წერადი რომ მივიღოთ აგვისტოს ბოლოს, მოგისმინოთ ფაგათი ანალიზი ჩამიშნოთ, აგვისტოს ბოლოს შევისწავლოთ კომისიის ფარგლებში სამუშაო ჯგუფი შექმნა, მოგონი არ საჭირო ჩვენი კომისიის ფარგლებში შევისწავლოთ. ჩვენ მქონდა რეკომენდაცია, გახსოვთ, ჩვენს შეთავაზეთ მათ ამოსული ფესტივალს, რომ შეიძინათ ეს ტექნიკა და ტექნიკურად თვითონ ხელმძღვანელობას დაგვეთანხმა ეს მოდელი, ეს ყველაფერთან მოვისმინოთ და მეტად, მეტად შეგამოსულოთ.